ახევრის ბავშვი სავარაუდოდ H1N1-ით დაავადდა. პატარა ჩამთლობის მდგომარეობა მძიმეა. ვირუსის გართულებული ნიშნებით პაციენტი გვიანღამით ქუთაისიდან იაშვილის სახელობის ბავშვთა კლინიკაში გადმოიყვანეს. ლევან ჩხაიძე ესაუბრა ექიმებს. ლევან, რა სიმპტომები აღენიშნება ამ დროისთვის? ავადმყოფს და როდის იქნება ანალიზის პასუხი? ტვენახევრის რევაცანაია კატასტროფის ცენტრის თანამშრომლებმა თბილისში გვიანღამით გადმოიყვანეს. ექიმების თქმით, პაციენტს კლინიკაში შეყვანის დროს აღენიშნებოდა სუნთქვასთან დაკავშირებული პრობლემები და მაღალი ტემპერატურა. ის ამჟამად მოთავსებულია რეანიმაციულ განყოფილებაში. კრიტიკული ცენტრის განყოფილების გამგე აცხადებს, რომ მდგომარეობა არის მძიმე, მაგრამ სტაბილური და ჯერჯერობით უცნობია, არის თუ არა ეს H1N1. შესაბამისი ანალიზები გაგზავნილია უკვე სამსახურებში და პასუხი თუ არის დაავადებული თუ არა რევაცანაია ღორის გრიპი ცნობილი დღის მეორე ნახევარში გახდება. ხდება PCR-ის რეაქცია და საბოლოოდ გამოიყოფა თუ რამდენად არის ეს H1N1. მკურნალობა უტარდება როგორც ვირუსული ინფექცია, სავარაუდოდ აღნიშნული ვირუსისა, ტამიფლუთი ანტიბიოტიკით, პნემონია იქ დადასტურებული არ არის რეგიონოლოგიურად, არის სისხლოვანი სურათი გაძლიერებული და ინფილტრაცია მხოლოდ ფილტვის კარში. ასე რომ პნემონია დადასტურებული არ გახლავთ. რა შეეხება ზოგადად იაშვილის კლინიკაში არსებულ მდგომარეობას, ექიმები აცხადებენ, რომ H1N1-ით აქ არ არიან მოყვანილი პაციენტები და ამჟამად ვითარება არის სტაბილური და პანიკის საფუძველი საზოგადოებაში არ არსებობს. იაშვილის სახელობის ბავშვთა კლინიკიდან ლევან ჩხაიძე საუბრობდა. პირდაპირ ეთერში დაინფიცირებული ბავშვი ქუთაისიდან თბილისში რეანო მობილით გვიანღამით ჩამოიყვანეს. პაციენტს სისუსტის ნიშნები, ასევე მაღალი სიცხე აღენიშნებოდა. ავადმყოფის მშობლები ვარაუდობენ, რომ ბავშვს ვირუსი ძმისგან გადაედო. სულ მომეწონა ბავშვს და ახველებდა ცოტა. 45 და მე რა ექიმს რო წამლები მოუტანე ბავშვს, შედეგი ერთხელ, ორჯერ, სამჯერ როდისა მივეცი, შედეგი აღარ მომწიწის აშლა და მე რა კრუჩხეში ჩამოვარდა. მაგალი სიცხეები. არა, პირიქით აბალი. სულ ფისიკმარის სუბარის ფილტვის სანთეზის ფონზე და ბავშვი თული ბავშვი.